კიდევ ერთი სიახლე, რომელიც ბათუმში იუსტიციის სახლმა დანერგა. დღეიდან ახალშობილთა რეგისტრაციის პროცედურა გამარტივდა. სამედიცინო დაწესებულებების მედპერსონალი იუსტიციის სახლს ახალშობილის შესახებ ინფორმაციას ონლაინ რეჟიმში მიაწვდის, რის შემდეგაც ადგილზე მისულ მშობელს დაბადების მოწმობის აღება უმოკლეს ვადაში შეიძლება. იუსტიციის სახლის წარმომადგენლები დღეს ბათუმის იოსებ ჩარკვიანის სამშობიარო სახლში იმყოფებოდნენ და მოქალაქეებს ახალი სერვისის დეტალები გააცნეს. აქამდე ახალშობილის დაბადების მოწმობის მისაღებად მოქალაქეებს სამოქალაქო რეესტრის სააგენტოს შესაბამის ტერიტორიულ სამსახურში მისვლა, საბუთების წარდგენა და ანკეტის შევსება უწევდათ, რაც საკმაოდ დიდ დროს მოითხოვდა. ახალი სერვისით სარგებლობა კი მათ ხანგრძლივ და დამღლელ პროცედურებს აარიდებს და მომსახურებას ბევრად უფრო კომფორტულს გახდის. გამარტივდა დაბადების რეგისტრაციის პროცედურები. ყველა სამედიცინო დაწესებულება ვალდებულია ახალშობილთა დაბადების შესახებ ელექტრონული შეტყობინებებით აცნობოს ბათუმის იუსტიციის სახლს. შესაბამისად მოხდება დაბადების ფაქტის რეგისტრაცია და ახალშობილთა მშობლებს შეუძლიათ მობრძანდნენ ნებისმიერ დროს იუსტიციის სახლში და მიიღონ თავიანთი დაბადების მოწმობა. ძალიან კმაყოფილი ვარ. აი რაღაც წამებში მოხდა ამ დაბადების მოწმობის აღება და დიდად მადლობელი ვარ, რომ ესე ადვილად ხდება ესეთი პროცედურები.